Πάτωνο Αλέκο. Πάτωνο Αλέκο, μη είχαμε ρίθε τσπίλησης πόλησης σκοφιλίου προσή, που εν μίτινγκ ζε χέντα οτιά. Εμχροβίτ, σάμου καλόκο αιμ ζάλις χμεβάς, ράτσε χλάακ. Ხელისუფლება მათ უნდა გაიძიეროს და თეთრიგის დამცველმა შინაგასაქმეთა ორგანოების წარმომადგენლებად. ასე ხალხთან დაპირისპირება არ შეიძლება. უმცირესობა იმიტომ არის, გავიგე, რომ მათ თავისი ადგილი უნდა იცოს. პარლამენტში როდესაც წევათ რაიმე საკითხის გადაწყვეტა და იქ უმრავლესობის მიხედვით მიდის და არა უმცირესობის საკითხი. დემოკრატიის არსით მაგას გულისხმობს. დემოკრატიის არსით ამას გულისხმობს, გავიგე, რომ უმრავლესობის მოთხოვნა უნდა იყოს გაზიარებული და მიტანილი წინთან ახლოს, სწორედ. ამას მოყვება ძალიან სერიოზული შედეგები. აქ ნაწილია ხალხისა. ეს ხალხი უფრო მეტი გამოვა ყველა ქუჩაში. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ალექო.